მაღლა გაგთავეწეული, ცოტა აი პირდაპირ უყურია ეს აქ. სად გადის ზღვარი? იო. უბრალოდ შიშველის ხეულის აღბეჭდვასა და მაღალ ფოტოგრაფიას შორის. მაგარანიტოც გეტყვი მაგაზე რა. ბიბლიური სცენებიდან რას გადაიღებთ? სიმაღლის გეშინია? არა. მაქსიმ. მიწის ქვეშა გადასასვლელში იყავით, ჩაამსხვრიეთ. მე არა, სულ ყველაფერს მე ნომაწერ. თქვენ ხო გადაღებული გაქვთ? მე გადავიღე, იმიტომ რომ მე ვიყავი გადამღები. ერთდროულად ორივე მინა გამოამტრია, გამოვიდნენ და წავიდნენ. და ეს იყო მართლა შოკი. სად გადის ზღვარი? პერფორმანსსა და სამართალდარღვევას შორის. შიშველი აღარა ვარ ხო, იმაზე ხო დამიჭირეთ. სადმე წერია რომ ეს არ შეიძლება. ეხა დავითვალოთ რამდენი ვართ და მე ვნახოთ მარტში რამდენი ვიქნებით დარჩენილები. სად მიხვდით რომ ზამთარი გადატანილია? ეს არის შენი ქვეყანა, ეს დანგრეული შენი ქვეყანა უნდა როგორმე ქვეყანა თიცეს. გურამ ხო ხდებით რომ ეგ არის ბრძოლა ქარის წისქვილთან? კი ბატონო, განწირული ბრძოლა. ვინ იყო ჩარკვიანი ხელოვნებისთვის? რო წავიკითხე ვიფიქრე რომ აх ამ ციგნის მე როგორ უნდა ეცოცხლა რა, ანუ და ეს არის ისტორიული მომენტი მეგობრებო. ეს თუ მართლა ისე აშენეს, ძალიან კარგი შენობა უნდა იყოს, რაღაცა ჯოისტიკივით არის. რა იქნება საერთოდ? ეს კლინიკა. აქ ხო ისე ხო? მე ისა და ერქვა იმას, საბჭოთა კლინიკა რო იყო, გალაქტიონ გადმოხდა აქედან და სანამ. აა, უი, ეს ლეჩკომბინატი ადგილი მართალი. გალაქტიონი აქედან. აი აქედან გადმოხდა, აი აქ იყო შენობა და ამის მესამე სართულიდან თუ მეოთხედან გადმოხდა. აღარ არის შენობა, გადაღებული მოქი შენობა აქ. სიმაღლის გეშინია? არა, აბსოლუტურად. მაქსიმუმ. პირიქით მიყვარს სახლი, ბლადო სადაც ცხოვრობს, იქაც ბოლოს ართულზე ცხოვრობს. ძუძუ მიზეზე მაღლა? რა, აქაც ეს ძალიან გამა. გურამ თბილისი ამბობთ ადრე რომ ერთ ინტერვიუში რომ ძალიან ფოტოგენური ქალაქიაო. მესმის რომ ფოტოგენური ქალაქი იყო 80-იანებში, 90-იანებში, მათ შორის, იმიტომ რომ აი რაღაც აი საბჭოურ არქიტექტურას რო დაემატა რაღაცა ახლები და ეს ეკლექტიკა შეიძლება გასაგებია. დღეს არის ფოტოგენური ქალაქი. კი, რა თქმა უნდა. იმ ძველ ნაწილზე არ გეკითხებით, არც ძველი ნაწილის განახლებაზე. გეკითხებით აი ეგრეთ წოდებული ლაქშერის შენობები, სადაც წამოვიდა დიდი ვიტრაჟები, ბიზნეს ცენტრები, შეგით. აი მაგას რო იღებთ რაღაცას გაძლევთ? იცით რა, როცა ვლაპარაკობდი იმაზე რომ ფოტოგენური არ გულისხმობდი მარტო შენობებს. გულისხმობდი რომ ქალაქი ფოტოგენურია თავისი ადამიანებით. და ამიტომაც ჩემ ფოტოებში უფრო მეტი ადამიანები არიან ვიდრე შენობები. ყოველთვის. თბილისსაც როცა ვიღებ ხოლმე, ვცდილობ რომ ადამიანები მეტნი იყვნენ. და თუმცა შენობებზეც რომ მივდგები, შენობებზეც რომ ვილაპარაკოთ მარტო ხო, ეს ლაქშერი ძალიან მაინტერესებს ხოლმე, იმიტომ რომ ზუსტად იმის გამო რომ აქამდე ესეთი ლაქშერი არასდროს არ ყოფილა თბილისში და ყველაფერი შენთან იყო დანგრეული და დანგრეულს იღებდი და ამ დანგრეულს და მაგას რომანტიკა ქონდა თავისი სხვა. რა თქმა უნდა, ეხლაც აქვს, მაგრამ ზუსტად მე აი სწორი ხაზები, რომელიც შენთან არზის, იმიტომ რომ არასდროს არ ქონდა და ვერც ავლებ. მე მაგალითად ძალიან დიდი პრობლემა ხო სწორი ხაზი გავავლო. ხო? და თქვათ რაღაცა სრულ ყოფილი სურათის შევქმნა. ძალიან დიდი პრობლემა მაქვს ამის და ამიტომ გადავწყვიტე რომ ჩემი სურათები არ არის სრულ ყოფილი, შეიძლება იყოს ლაქიანი, შეიძლება იყოს მტვერიზეთ, შეიძლება იყოს არასწორად მოჭრილი და ეს შეიძლება ასევე თავისი რომანტიკა. აუცილებლად, თუ ეს გაცნობიერებული არ გაქვს, მაშინ სულ შეგაწუხებს რომ მოჭრილი, ცუდად მოჭრილი სურათი გაქვს, მაგრამ და შესაბამისად ის რომ ვიღაცამ აი ესეთი სწორი კედელი გააკეთა, ის შეიძლება იყოს აღფრთოვანების საგანი და მე ფოტოგრაფიაში გადმოტანის სურვილი კონდეს და ის იყოს საინტერესო.
და არის კიდეც საინტერესო რა. და აი ადამიანებიო, რო თქვით ცხადია, რომ ადამიანები თაობები იცვლებიან, ხო? 80-იანებში სხვანაირად ეცვათ, სხვა რაღაც აინტერესებდა და სახეზე ეს ეტყობოდათ. 90-იანებში ხვდებით რა ეწერათ ადამიანებს სახეზე და რა ეცვათ. აი დემნა გვასალია რასაც აკეთებს დღეს და ახლობებით ის. 2000-იანებში რაღაც ინტერნეტის თაობა წამოვიდა. მოდი ამაზე ვილაპარაკოთ მიტინგების ჭრილში. აი დაკვირვების იმათ რო ავიღოთ მოდელად. 80-იანებში, 90-იანებში და 2000-იანებში და აი ახლა 10-იანებში ადამიანებს რო იღებთ მიტინგზე მაგალითად და რა ვით როგორ განსხვავდებიან ისინი ფოტოგენურობით. იცი რა არის, მაგ შემთხვევაში როცა მიტინგზე გვაქვს ლაპარაკი, მიტინგების გადაღებაზე გვაქვს ლაპარაკი, იქ უფრო მუხტს ეძებ ან მოდის წინ ვიდრე ვიზუალურად როგორ გამოიყურება ეს. მუხტი ეს არის სახე, გამომეტყველება. ეს არის მუხტი, რომელიც არსებობს. და ეს ალბათ ჩანს სახეში, გამომეტყველებაში, რაოდენობაში, მოძრაობაში, ადგილზე, დგომაში, ურთიერთობებში, უფრო მეტი ჩანს და მაშინ ფოტოგრაფი შეიძლება ნაკლებად ფიქრობდეს, ახლა ამას რო აცვია და მე რო გადავიღებ და 20 წელს მე რო ნახავთ, ამის ტანსაცმელს მივაქცევ ყურადღებას. და ეს იგრძნობა, მინდა გითხრათ რომ 80 აი ეს 9 აპრილის და უფრო ადრე ნახევარი წლით ადრე რომ მიტინგი იყო ოქტომბერში 88 წლის ოქტომბერი იყო თუ არ ვცდები იქ გაცილებით მეტი მუხტი ჩანს ვიდრე ნებისმიერ დღევანდელ მიტინგში. დღევანდელი მიტინგი არის რაც არ უნდა მე ვემხრობოდე იმ მიტინგს ან და არის დაგეგმილი მიტინგი და ეს ჩანს რომ იქ არის რაღაცა წესრიგი. იქ იყო მიზანი ბევრად უფრო დიადი და ეს არის უწესრიგო მუხტი რომელიც მუშაობდა. ხურამ ლევან კოღუაშვილს ვესაუბრებოდი ამ გადაცემაში ცოტა ხნის წინ და მითხრა რომ ყველა ფილმს აქვს თავისი ფერიო. აი რაღაც ფერი აქვს რა მოკლედ. მე მაქვს წარმოდგენილი ჩემთვის თბილისი რა ფერია. ხო. ჩემთვის თბილისი უფრო შემოდგომის რაღაც არის, იმიტომ რომ ჩემთვის მნიშვნელოვანი რაღაცები მოხდა მაგ დროს. თქვენთვის როგორც ფოტოგრაფისთვის ეს ძალიან განზოგადებით რო ავიღოთ რა ფერია თბილისი. ვერ გეტყვი, მაგრამ მე შემოდგომის მაგერად ალბათ ზაფხულს ვიტყოდი. იმიტომ რომ ზაფხულში გაკრეფილია ხოლმე თბილისი და მე კიდე არ მიყვარს გაკრეფა, არ მიყვარს მიყვარს ხალხი. ძალიან მიყვარს ხალხი, ძალიან მიყვარს ქალაქი, ძალიან მიყვარს ხმაური, ძალიან მიყვარს საცობი. მე მიყვარს საცობი. მოგხდები რომ ცოცხლობ. მე მიყვარს დიდი ქალაქები, ცოცხალი და მე და ჩემი ცოლი ამაზე სულ ვერ თანხმდებით, იმიტომ რომ იმას ხარ ჩიტები, ჭიკჭიკი, ხეების შრიალი და ასე შემდეგ და ამიტომ იძულებით ის დასვენება მაქვს ხოლმე რა. მე ვთქვი, რომ ხარ ვარ წამოხვი და მე გაქცილდები და გაცილებას მირჩენია რომ ორი კვირა დავისვენო იმასთან ერთად და მაგრამ ამიტომ იცი რა არის, მე მიყვარს ზაფხულის თბილისი, რომელშიც ბევრი რაღაცა იცვლება. ზაფხულის თბილისი არის სხვანაირი ვიდრე ნებისმიერ სხვა სეზონის და ზაფხულის თბილისში შემოდიან უცხო ადამიანები, ტურისტები, ვიღაცა სტუმრები, ვიღაცები და მე ის უფრო მიყვარს. ხა ფერსზე არ მიფიქრია, ფერს ვერ დავარქმევდი, მაგრამ ნუ აი ცხუნვარე ფერი დავარქოთ რა ვიცი. ასე ჭახე ფერები უფრო. ალბათ, ხო. რას ნიშნავდა ბავშვობა კუკიაზე? იმიტომ რომ შემოგარენში ჩვენ ვიცით რომ მთელი რაღაც კრიმინალური ავტორიტეტები ვინც წამოვიდნენ, აი მაგ მიწიდან იყვნენ დაახლოებით. ლოგიკურია. იმიტომ რომ ცოტა მიგდებული ის იყო და ლოგიკურია. ეს იყო პერიფერია ქალაქისთვის, თუმცა ვფიქრობ ძამაგარი ადგილია რა. ხელოვანისთვის მაგარი ადგილია. იცი ეგრე არ მიფიქრია, მაგრამ ადამიანისთვის ძალიან მაგარი ადგილია. იმიტომ რომ ძალიან ახლოა ცენტრთან. 90-იან წლებში როცა ყველაფერი აერია ფეხით, ჩემი შვილები ფეხით მიდიოდნენ სკოლაში, მაგალითად პროცეს ქუჩაზე და უკან ბრუნდებოდნენ, ანუ ეს და მეც მთელი 90-იან წლებში ფეხით ავდიოდი და ჩამოვდიოდი, ანუ ახლოა კიდე კარგი. და მეორე მხრივ არის სოფელივით, ურთიერთობაც სოფელივით არის, ყველა-ყველას იცნობს. აი მალაკნების ხიც რო აუხვევ, იქიდან ვიცნობდი ყველას. ჩემი სკოლა იყო ძალიან საინტერესო. მესამე საშუალო სკოლა, ეხლა რაღაც სხვა ნომერი დაარქვეს, ახალი თანამედროვე შენობა აშენეს. იყო ქართულ-რუსული სექტორი. ქართველები, ქურთები, იეზიდები, სომხები, კიდევ ვინ გამორჩა, არ ვიცი, აისორები.
ერთი რაოდენობით სწავლობდა ყველა. რამდენი ქართველი იყო, იმდენი სომეხი იყო, იმდენი ქურთი იყო, იმდენი ეზეთი იყო, იმდენი ყველანი. და რომელიმე ენა იცით ამის ყოლობით? არც ერთი რასულელი ვარ ისწავლე და ნახევარი სულელი ენაზე ლაპარაკობდნენ. არც ერთი სამწუხაროდ. და ისა ამით ძალიან ინტერნაციონალური უბანი იყო. ამ არის კიდეც. ეხლა და საინტერესო, იმიტომ რომ აი ეს რომ გონია რომ აი რაღაც ვახსენე რომ სოფლური ურთიერთობები ყველა-ყველას იცნობდა, ყველა-ყველას ეხმარებოდა, ყველა-ყველას რაღაცა რომ დაგჭირდებოდა, იცოდი რომ აი წირო მეზობელია, იმას შეგიძლია ფანჯიდან დაუძახო და უთხრა რომ რაღაცა ჭირს, რაც მერე უკვე ნუცუბიძეზეც რო გადავედი, თითქმის შეუძლებელი იყო. სხვანაირი ცხოვრების, სხვანაირი ადამიანად გზდიდა. ფაქტობრივად მემეც გეტყვით რომ აი იმდენად ლოკალური ამბავი იყო იქ რომ სადღაც ალბათ მერვე კლასში ვიყავი შეიძლება მე7-ე შეხასოთ აღმოზო და მოუკიდებლად რომ ჩამოვედი ბარში ასე ვთქვათ ქალაქში ბრატო დამაინტერესა იცით თქვენ ადამიანები რომელსაც აი ამდენი ინფორმაცია გაქვთ თავში და გაქვთ ხელოვანის ფოტოგრაფის ტვინი ხაჩოს ეგეც უნდა გითხოთ მე ფოტოგრაფებს უტყდებათ ხოლმე ფოტოგრაფებს რო ეძახიან თუ ფოტოხელოვანი ურჩევენ არა არის მეგობარი გაგა კაპანაძე მეუბნება რომ არასდროს ფოტოხელოვანი არ დამიძახო იმიტომ რომ ვარ ფოტოგრაფი რა თქმა უნდა შენელი პროფესია რატო უნდა დაარქვა ფოტოხელოვანი იმიტომ რომ ამაღლო რატო უნდა რას ნიშნავს ამაღლებას ნიშნავს რომ ფოტოხელოვანს დამიძახე ხატვარს ეძახი რო ხატვარ ხელოვანს ეძახი არ ეძახი ხო გავაგზავნე წერალ ხელოვანს ეძახი არა არ ეძახი წერალი შენელი პროფესია ფოტოგრაფი იმაზე კარგია მე თუ მკითხო მეც ეგრე მგონია ხო აბა რო დავყოთ გრადაცია რო გავაკეთოთ. რაც გახსოვთ თქვენ ეს არის 80-იანების თბილისი, 90-იანები, 2000-იანებში ვართ. არა, უკვე 2020-იანებში გადავაბიჯეთ. რაც დავარქმევდით? ყველაფერს ამას დავარქმევდი, ამას დავარქმევდი ტრანსფორმაციას, ამას დავარქმევდი აი ამ გარდატეხას. სხვარს თელ არ ამგონია რომ ეს დიდი დრო არის ისტორიისთვის ნამდვილად არ არის მაგრამ ჩვენთვის ხო ფაქტია რომ თქვენთვის ვანყოთ ესე ცნობიერად არა 80-იან წლებია ჩემთვის აი როგორც ფოტოგრაფმა 80-იან წლებში დაიწყე ცნობიერად მუშაობა როგორც ფოტოგრაფმა და 80-იან წლები ჩემთვის იყო გარდა უკვე ტრანსფორმაცია იყო წარმოიდგინეთ რომ 85 წელში გავაკეთე პირველი გამოფენა რა და უკვე გარბაჩოვი ან იყო ან მოვიდა აღარ მახსოვს და გარბაჩოვი უკვე იყო ტრანსფორმაცია და მერე სულ იყო ტრანსფორმაცია მერე სულ იყო ცვლილებები სულ და ეხლა ცვლილებებში ვართ და რა თქმა უნდა ეს ძალიან ძიმია რთულია მაგრამ რო ვაანალიზებ ეს იყო მოსალოდნელი სხვანაირად რო წასულიყო შეუძლებელია სხვანაირად წასულიყო იმდენი ბომბები იყო ჩადებული იმ დედაბნელი ქვეყნის მიერ ჩვენ ზემოთ რო ცხოვრობენ რომ შეუძლებელია ეს ხანერად წასულიყო ის ბომბები მუშაობს დღესაც და ესე წავიდა ხორთული იყო 90-იან წლებში რთული ალბათ მე ვერფერ წარმომიდგენია მაგრამ ფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იყო აი ეს ცვლილებები ეს შენი თავის გამოცდა შენი მეგობრების გამოცდა შენი ქვეყნის გამოცდა არის ძალიან საინტერესო. გურამ, თქვენ გაქვთ თქვენს წიგნში, რომელსაც ქვია ზამთარი გადატანილია, გაქვთ ეს ეგეთი ამბავი გაქვთ დაწერილი, რომ თქვენთან მოვიდა თქვენი მეგობარი ცეცხლაძე ნიკო ან მამუკა. მამუკა ცეცხლაძე მოვიდა თქვენთან შემოდგომაზე და გითხრათ, რომ მოდით გავაკეთოთ გამოფენა. დიახ. და შემდეგ მარტ, ეხა დავითვალოთ რამდენი ვართ და მე ვნახოთ მარტში რამდენი ვიქნებით დარჩენილები. დიახ. და გადაწყვიტეთ რომ დაარქვათ ამ გამოფენას ზამთარი გადასატანია. დიახ. რამდენიმე წლის წინ, 3 წლის წინ დაახლოებით, თქვენ გამოუშვით არაჩვეულებრივი ალბომი, რომელსაც მე მგონია რომ შეგვიძლია უწოდოთ ისტორიის სახელმძღვანელო და მას ქვია ზამთარი გადატანილია. და ეს არის გამოძახილი იმ გამოფენის. სად გავიდა ეს ზღვარი? სად გადავიდა? სად მიხვდით რომ ზამთარი გადატანილია?
ცოტა კარგ ცია შევიტანდი რომ ჩემთან კი არ მოვიდა მამუკა მამუკამ თვითონ ეს გადაწყვიტა და ჩვენთან ანუ ერთი რაღაცა წრე იყო მეათე ზაფხულის ჯგუფს მეათე ზაფხულის ჯგუფი და უკვე ეს 93 წელია და უკვე მეტი ხალხი ვართ მიმატებული მე მეათე ზაფხულელი ისე დაrawValue იმიტომ რომ ეს იყო სულვე მე რე ყველგან რომ ერთადერთი საშუალება რომ გეგზნო რომ ცოცხალი ხარ იყო რომ გეკეთებინა რაღაცა იმიტომ რომ სხვა არაფერი არ იყო ცოცხალი ხარ მაშინ როცა ან ჭამ ან რაღაცას აკეთებ ან რაღაცა და ჭამ არ იყო, არ საჭმელი არ იყო, სითბო არ იყო, არაფერი არ იყო, ერთადერთი შანსი გეგზნო რაღაცა, ვიღაცა ხარ, არის რომ გეკეთებინა. ამიტომ ეს მოთხოვნილებაც რომ ერთად ყოფილიყავით და ერთად გეკეთებინა, უფრო აადვილებდა საქმეს და აი რაღაცა ეს წრე უკვე რომელიც თქვა მარჯანიშვილის თეატრში ვიკრიბებოდით ხოლმე ისე მამუკასთან, თქვა მაშინ იქ ითქვა რომ მოდი აბა იმან შემოგთავაზა ყველას რომ მოდი გამოფენა გავაკეთოთ და რა შეიძლება რაც ეხება როდის ვიფიქრე რომ გადატანილია როცა საქართველოს ევროპასთან ახლო მივიდა როცა ისე ეს არის 99 წელი აი დაახლოებით იცი რა 90-იანი რომ დამთავრდა და მივხვდი რომ რაღაცა აი ზურაბჟვანიას სიტყვები არ ვიცი რომელ წელს იყო რომ მე ვარ ქართველი მაგრამ მე ვარ ევროპელი ეს როცა 90-იან წლებში თვითონ არტისტების ცნობადობაში ბევრი რამე შეიცვალა. თუ მანამდე არ არსებობდი როგორც არტისტი და ითვლებოდი რომ ხარ საბჭოთა არტისტი და არც არავის არ აინტერესებდი, 90-იან წლებმა მოიტანა ის, რომ ბევრი უცხოელი ხელოვნებით დაინტერესებული ადამიანმა დაიწყო შემოსვლა. და ამას მოყვა ის, რომ 90-იან წლების დასაწყისიდანვე ხდება გამოფენების გატანა საზღვარგარეთ. მათ ვიღაც კერძო ადამიანების სურვილებით, ინსტიტუციების სურვილებით, აი მე მაგალითად პირველი უცხოეთში არა ყოფილი საბჭოთა კავშირის გულისხმობ, უკვე 91-ში აქ რო გაგანია ომი იყო, 91-ში მქონდა ამსტერდამში, რომელიც ვერ წავედი რა თქმა უნდა. და მე მგონი საერთოდ ფტარი ვეგონა, იმიტომ რომ ماشي, მე უკვე 7-8 თვის მერე მომწერეს, რომ არა მართლა გეუბნები, იმიტომ რომ მე მომწეროს რომ ცოცხალი ხარო, იმიტომ რომ უჩემოდ ომამდე გავაგზავნენ ამუშევრები. მე ყოველ რა თქმა უნდა ყველაფერი შეწყდა, ფოსტაც და ყველაფერი და მე ერთი რვათვის მე წერილი მივიღე რომ ხო ცოცხალი ხარ, იმიტომ რომ გამოფენა გავაკეთეთო, რაღაცები გავყიდეთო, პლაკატი გამომიგზავნეს თუ მოსაცემი. ფული გვაქვს მოსაცემიო. მაგალითად და რაღაცა. ის გალერეა აღარ არსებობს, მე ჩავედი ორჯერ იმაშინ ჰოლანდიაში ვიყავ, მაგრამ ფაქტია რომ აი უკვე 93-ში შვეიცარიაში მქონდა 94-ში სადაც მქონდა გერმანიაში მქონდა 97-ში მე უკვე ბევრი ჯგუფური გამოფენები და ეს იყო ძალიან ინტერესი იმიტომ რომ არის ადგილი დედამიწაზე სადაც საერთოდ არ იცი ვინ არიან რა არიან რა ენაზე ლაპარაკობენ რა საკეთებენ ადამიანები არიან 50-50-ზეა შეიძლება გაგიმართლოს შეიძლება რუსული რულეტია ხო და რა თქმა უნდა მაგრამ აი ფაქტია რომ 90-იანებმა გარდა იმ ცვლილებებისა რომ ბევრი რამე უკან წავიდა მოიტანა ეს ცვლილებებიც რომ იცი რა არის შენ როგორც ჩამოყალიბდი როგორც არტისტი, ჩამოყალიბდი როგორც ადამიანი, ჩამოგიყალიბდა დამოკიდებულება და ჩამოგიყალიბდა პასუხისგებლობა. რომ ეს არის შენი ქვეყანა, ეს დანგრეული შენი ქვეყანა უნდა როგორმე ქვეყანათ იქცეს. და როცა ქვეყანათ იქცა, მაშინ ალბათ ჩავთვალე რომ სამთარი არის გადატანილი. ერთი წამით ისევ დაუბრუნდები კუკიას, ნახალოკას და აი იმ ტერიტორიას. თქვენ აი ამ ალბომში, რომელსაც ქვია ზამთარი გადატანილია, გაქვთ ფოტო, რომელიც გადაღებული 1993 წელს, მე მგონი, ორთაჭალის ციხეში. დიახ. ეს არის ფოტო, რომელსაც არ ცხოვრობენ პატიმრები და ენით არ ვიცი როგორ აღწერო ეს ყველაფერი, იმედია რომ გამოისახება ეკრანზე. ინტერვიუს განმავლობაში ეს ფოტო. ну, კედელზე არის რაღაც, მე მგონი, თუ არ ვცდები შიშველი ადამიანის ფოტო, დაცლილი შკონებს ეძახიან ბჭყალებში და თქვენ მინაწერში ამბობთ, რომ როცა მე ვნახეო ეს ადგილიო, მივხვდიო, რომ ეს რო აჩვენო ბავშვებს, ისინი არასდროს დანაშაულს აღარ ჩაიდენენ. რა თქმა უნდა. რატო და რის გამო ჩადიოდა აი თქვენი თაობის თქვენი უბნელები? დანაშაულს მიუხედავად იმისა, რომ იცოდნენ, სად მოხვდებოდნენ და რა მომავალიელოდა. შეიძლება თავიდან არ იცოდნენ. ჯერ ერთი და მეორეც ერთი, იცი რა არის,
ვერ გეტყვი მაგას, იმიტომ რომ მე თვითონ მგონია ხოლმე რომ ძალიან კანონმორჩილი ადამიანი ვარ. ვიცი კი. ხო, და მგონია ხოლმე რომ რაღაცა რო არ შეიძლება რომ ხვდებოდე კიდეც რომ ტყუილად არის აკრძალული. რაღაცა რო არ შეიძლება ვწtildeობ რომ არ გავაკეთო. გურამ ამ სახელოსნოში რამდენი ეპოქაა? საბჭოურ რაღაცებს ხედავ, ძველებურ ტახტს. კი ბატონო. რა რამდენ ეპოქას აერთიანებს? რამდენ ათწლეულს? ეგრე ვერ ვიტყვი, ეს აი ამის შეგროვება ხდება, ამ ლაგვის შეგროვება ხდება. ესე ნენა რა, თორე თავიდან მინდოდა რომ რაც შეიძლება ნაკლები ნივთები ყოფილიყო და ცარიელი სივრცე ყოფილიყო, რომ მეტი ადგილი ყოფილიყო გადასაღებად. მე ხან რა შემოიტან, ხან რა შემოიტან, მე აღარ ყრი, მე ვეღარ ყრი, მე არის საწაიღო და ესე ხდება, მაგრამ მე ყველაფერს იყენებ. ეს ტახტი ჩემო შვილმა გადააგდო და ვერ გადავაგდო და იმიტომ მოვიტანე. რომელმა გიგამ თუ ლადო? ლადომ გადააგდო. თუმცა ჩვენია ოჯახისაა, მაგრამ ლადოსთან იდგა და თქვა რომ გადავაგდო, მოწინდა და მე ვთხარი არ გადააგდო და ესე გროვდება და ლადო მე გადამაგდო იმ დღეს დასალევად უნდა წავიდე. გაუჭირდებოდა. ხო. ხო და ისე რომ აი ესე გროვდება და ნუ პლუს არის კიდე ჩემი ან ჩემი მეგობრების ნამუშევრები რომელიც კიდე და რომელიც მომწონს და სიამონებს და ნუ რაღაცა განწყობას მაძლევს და აი მაგალითად ის ტატო ახალკაციშვილის ნამუშევარია პირდაპირ დამონტაჟებული კედელზე. აი თაროზე როა თავის თაროენად მოვიდა და დაამონტაჟა. სურათი გადაუღე და წავიდა. ხო, ისე რომ მაშინ გავრცელდა ხო რაღაც ამბა ვიღაც კაცმა მუზეუმას თხოვა რაღაც ინსტალაციის გაკეთება. გაიგეთ ეგ ამბავი? არა, არა. მუზეუმას თხოვა, მოკლედ რომ რაღაც ინსტალაცია გაგვიკეთეო და გადაუხადეს 87000 დოლარი. აჰა. ამან არ გააკეთა არაფერი, ჩაიდო ჯიბეში, რომ მიადგნენ რომ სად არის. ამან თქვა რომ ეს არისო ჩემი პერფორმანციო რა. აი, ეხა გავაკეთე, როგორ მოგიტეხეთ ფული და წავედიო. და ეხა მუზეუმი ფიქრობს, რომ იმდენად მე მგონი გაეცინათ თვითონაც და მიხვდნენ, რომ რაღაც არის საინტერესო ამბავში, რომ უჩივლონ თუ არ უჩივლონ. რაგვარია? არ ვიცი, ნიუსად და. ოღონდ სანდო ის არის ნიუსი, ისე კი არა. ხო. კაია, საინტერესო. არა, იმიტომ რომ არის ეგეთი იტალიელი მხატვარია, ეხა გამახსენდება გვარი, ძალიან ცნობილი. ის აკეთებს ეგეთ ხულიგნობებს. ის შევიდა არტში როგორც ეგეთ ხულიგანი და აი ეს ბანანი რომ მეაკრა რა. ხო ხო ხო. და მე იმარ შეუჭამა. იმარ შეუჭამა ის ვაფშე არაფერი არ არის და იმარ მინც ბანანი მეაკრა, ის ძალიან ცნობილი არტისტია და თან სკოჩით აქვს ხო მიკროული თუ რა? კი, სკოჩით აქვს მიკროული და ის ეგეთ რაღაცებს აკეთებს. მაგალითად, ჟურნალი გამოუშვა, რომელსაც ტუალეტის ქაღალდი ქვია. ხელოვნების ჟურნალია, ტუალეტის ქაღალდი ქვია. და დანიშნულებაც ეგ აქვს? არა, დანიშნულება აქვს, რომ ამით უნდა დაეჩვენებინა, რომ ეს ყველაფერი შეიძლება ის არის. ტუალეტის ქაღალდის ფორმატია ეს არტი. ხო. მათ შორის ორი ნომერი აქ იყიდება ერთ-ერთ მაღაზიაში და ვაპირებ, რომ ცოტა ძვირი ღირს, მაგრამ ნუ ვაპირებ, რომ ვიყიდო რა. თქვენ ოლეგ ტიმჩენკო და მესამე არ მახსოვს ვინ? მიწისქვეშა გადასასვლელში იყავით. ჩამსხრიეთ. მე არა, სულ ყველაფერს მე ნომაწერ. ნიკო ცეცხლაძემ და ოლეგ ტიმჩენკომ გააკეთეს პერფორმანსი. თქვენ ხო გადაღებული გაქვთ? მე გადავიღე, იმიტომ რომ მე ვიყავი გადამღები, მეტი არაფერი. იქ იყო დანაშაულში არ ვიგიღიათ მონაწილე. არც ის არ იყო დანაშაული. ის მინები მან თვითონ ჩასვეს. ის დანაშაული არ იყო. ის იყო ძალიან მაგარი აქცია. ძალიან მაგარი აქცია. ეს არის 80 აი თქვენ ახსნით ხო რა აქცია იყო? დიახ, რა თქმა უნდა. კი ბატონო. ესე იგი, იმდენად მკვდარი იყო ყველაფერი, რომ ამა ძალიან მაგარი რაღაც მოიფიქრეს რა, რომ გადაწყვიტეს, რომ აი ამ რაღაცა კონტრასტით და რაღაცა შენჯღრევით მოეხდინათ საზოგადოების პროვოცირება. რომელი წელია? აღარ მახსოვს 91 თუ 12 თუ შეიძლება 13, აღარ მახსოვს. 12 უფრო ძველი სკენარი და როგორც მანეკენებმა შეიღებს ოქროსფრად სახეები, ჩაიცვეს ძალიან ისეთი განსაცმელი ჰალსტუხები, თეთრი პერანგები და რაღაცეები. ჩასვეს არც ერთი მინა არ იყო იმაში. კაცშული არ ჩადიოდა და მიწისქვეშ იქნა ვეღარ ამოდიოდა. ა ჯერმინები ჩასვეს და მერე ჩამოვა. აბარა ჩასამპროვიც არაფერი არ იყო, ყველაფერი ჩამტროული იყო უკვე. და ის ორი მინა ჩასვეს, დადგნენ იქ 5 თუ 10 წუთი იდგნენ ესე როგორც მანეკენები და ის იყო უცნაური, უკვე უცნაური იყო, რომ არც ჩაემსხვრიათ. იმიტომ რომ იცი არის იმ გაუბედურებულ თუ გაპარტახებულ დროს ორი ესეთი შიკ მანიკენის დგომა იქ უკვე უცნაური იყო. ვერც ხვდებოდნენ ისინი ადამიანები იყვნენ და მე ესეც როგორ მოახერხეს, არ ვიცი, ერთდროულად ორივე მინა გამოამტრია და გამოვიდნენ და წავიდნენ. და ეს იყო მართლა შოკი.
ვინც ვიცოდით რომ ესენი რაღაც არ ვიცოდით ზუსტად რა საპირებდნენ ვიცოდით რომ ნუ ამიტომ იქ ვიყავით და გადავიღეთ ფოტოაპარატი ხო გეჭირათ და ელოდებოდით რა საპირებდით არა მარტო არ ელოდებოდი მანამდეც ვიღებდი ხა ვიღებდი და ესენი რომ იდგნენ ისიც ამაქვს გადაღებული და მე რა გამომტრევის მომენტიც მაგრამ არ ვიცოდით რა უნდა გაეკეთებინათ მაგრამ რომ ვიცოდით რომ რაღაცა უნდა მომხდარიყო იმათვისაც კი შოკი იყო და საშეში მინების ხელი დამტრევა დიდ რისკთან იყო დაკავშირებული რომ ეს მინა აქ დაგეცემა ვენებს გადაგა და საშე კი არ წახვალ არ საწახვალ მერტო ეცი საავადმყოფოც არ იყო პროექტურაში შეიძლება ხო და მაგრამ იმდენად მოთხოვნა შინაგანი მოთხოვნა ქონდათ ამის გაკეთებისა რომ მათ ეს გააკეთეს და ეს არ იყო სამართალ დარღვევა ეს იყო პირიქით ეს იყო გამ აი საზოგადოების შენჯღრევის მცდელობა ა გურამ სად გადის ზღვარი სამართალ დარღვევასა და პერფორმანს შორის იმიტომ რომ ხელოვან ადამიანებს ამაში გეთანხმებით აბსოლუტურად რომ ეს არ იყოს სამართალ დაბყვე მით უმეტეს რომ გავიგე. ზოგადად მაინტერესებს სად გადის ზღვარი პერფორმანსსა და სამართალ დარღვევას შორის. იმიტომ რომ მეც თქვენ მხარეს ვარ და მიმაჩნია რომ რაღაც კეთდება ხელოვნებისთვის და ხელოვნება განსაკუთრებით მაღალი ხელოვნება ეს არის მოწოდებული იმისთვის რომ ადამიანი ანუგეშოს და მისცეს მას რაღაც საზრდო. მარა კანონი ხშირად ამას სხვანაირად უყურებს, ხო? 90-იანებში როგორ უყურებდა ამას კანონი? ისე რომ იმდენად განუკითხაობა იყო, რომ საერთოდ არ უყურებდა. საერთოდ არ უყურებდა. რეალურად მაგდრო სხვა ქვეყანაში ალბათ მაგდროს უნდა გამოჩენილიყო ორი პოლიციელი და გაერკვია მაინც რა ხდება. ხო? და პოლიციელი პოლიციელი, სად იყო პოლიციელი, ხო? თუმცა მართლა არსებობს ისეთი აქციები, შეიძლება არა საქართველოში, მაგალითად ვალი ექსპორტერი ძალიან ცნობილი ავსტრიელი პერფორმერი ქალი, რომელიც აი ამ ზღვარზე მუშაობდა სულ, მაგალითად ძალიან ცნობილი მისი აქცია, ამოიჭრა აქ ტანსაცმელი და აქ ამოიჭრა ტანსაცმელი, ყავის კურთხა და ესეც და ანუ რასაც არ მალავენ ხოლმე ის გავიდა ქუჩაში. კი. მეგრო დაიჭრა წაიყვანეს პოლიციაში და უთხრეს რა შეიძლება. იმან უთხრა რომ რა არ შეიძლება. სადმე წერია რომ ეს შეიძლება და ეს არ შეიძლება, ხო? ნუ უთხრეს რომ არ შეიძლება, არსა დარწერია, მაგრამ ნუ მე მეორე რამე გააკეთა. ესეთი ყუთი ჩამოიცვა. ორი ხელი შესაყოფი ქონდა. ანუ იქ უკვე არაფერი აღარ ჩანდა. ხო, ყუთია. რაღაც ადამიანებს თავაზობდა, რომ აი ხელი შეყავთ და აჰა. ხო. ახაც დაიჭერეს წაიყვანეს პოლიციაში. უთხრა რომ რამე სვაშავებ? სადმე წერია რომ შიშველი აღარა ვარ ხო იმაზე ხო დამიჭირეთ სადმე წერია რომ ეს არ შეიძლება ხო ხო ხდებით რომ ეს პროვოკაციაა ხო რა თქმა უნდა ეს ზუსტად იმაზე არა კარგია იმას რა თქმა უნდა ის ძალიან ცნობილი არტისტია რა თქმა უნდა ის იმას ლაპარაკობს რომ რაღაც არ არის სრულყოფილი თუნდაც კანონი ხო რაღაცა წერია კანონში რომელიც არ არის სრულყოფილი და მე ვეცდები რომ ამას აბა აუ გვერდი სადო ყოველ შემთხვევაში ხო შენ შეგაწუხო რომ გითხრა რომ ეს კანონი არ არის სრულყოფილი ხო ხო ჩვენ აი ფუსი რაიოთის შემთხვევაში რაც იყო რუსეთში ხო მე არ ვიცი ისინი გამოვიდნენ თუ არა ციხიდან რაღაც პერიოდის განმავლობაში ყავდათ გამოვიდნენ კი გამოვიდნენ ახლა გამახსენდა რომ ხო აი ეს და ეს ძალიან საინტერესოა ხოლმე რომ ზუსტად ესეთი შეჯანჯღარება საზოგადოებას არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ხანდახან ისეთი აბსურდული კლიშეებს და დოგმებს ვაწყდებით, რომ არ ვიცით საიდან ჩვენ თავზე ვიწუნებთ. ვიღაცამ როდისღაც რაღაცა დაწერა, შეიძლება მაშინ არგუმენტირებულიც იყო, მაგრამ სიტუაცია შეიცვალა და იმას არავინ არ ცვლის და შენ ისე იმ გაუგებრობაში ხარ, ხო? და ესეთი შენჯღრევები, აი ხელოვნება ზუსტად მაგისთვის არსებობს და ხელოვანებიც იმიტომ ასრულებს და სულ რომ ლაპარაკია, რომ ეს რა ფორმაა და ეს არ არის ტრადიციული ფორმა, ძალიანაც кай ფორმაა. ის ასრულებს ხელოვნების ფუნქციას. ის გაძლებს თქვენი თქმის არ იყოს საზრდოს და ის გაძლებს აზროვნების და ყურადღების მიქცევის და განცდის საბაბს. აჰა. ეს არის ხელოვნება. რა მნიშვნელობა აქვს რა ფორმით იქნება? გურამ, თქვენმა კარგმა მეგობარმა, კარლო კაჭარავამ, აი რთულს დავარქმე 90-იან წლებში თქვა ესეთი რაღაც, რაც თქვენ გაქვთ ციგნში აღწერილი, რომ რადგანაც ჩვენ არც საჭმელი გვაქვს, არც ჩუქი გვაქვს, არც წყალი გვაქვს, ვერც თვებით და ვერაფერი და ჩვენს ნამუშევრებს არავინ არ ყიდულობს და გამოფენასაც არავინ არ აწყობს და ყველაფერი იყიდება ბაზარში, მოდით ჩვენ წავიდეთ დეზერტირების ბაზარში და იქ გავაკეთოთ გამოფენა. და მან იქ წაიღო ნახატი კარლო მარა.
Oleg Timchenko. Oleg Timchenko, მაპატიეთ. Oleg Timchenko თქვა, რომ მოდი აქ წავიღებ დიდ ნახატს, რომელიც იყო მისი თვალით დანახული გიგანტური ვაგინა. მე ვნახე ეს ფოტო, ეს ნახატი, მაგრამ ნუ რთულისა ცნობი აქვს, მაგრამ მან იცოდა. თქვენ წერთ ნუ ცხადია მაყურებლისთვის ვიტყვი, რომ ეს გამოფენა გადაიზარდა მე სმაში. Da ასე შემდეგ ნახატის არავინ არ იყიდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამის ფული არავის არ ექნებოდა. ა თქვენ წერთ წიგნში ასეთ რაღაცას, რომ ცხადია ვერავინ ვერ იცნო იქ გიგანტური ვაგინა და რომ ეცნოთ გაგულახავდნენ ყველას, მეც, ოლექსაც და ასე შემდეგ. ეგრე მიწერია, აღარ მახსოვს. კი. ა მოდით აი იმაზე ვისაუბროთ. ა თქვენი აზრით დღეს რა არის ისეთი ხელშეუხებელი ხელოვანისთვის? ა რაც მაგალითად თქვენ შეგიქმნით საშიშროებას, რომ ქუჩაში რაღაც პერფორმანსი გააკეთოთ, ამის გულისთვის გაგლახავენ. იცი რა, მოდი წინა საუბარს დავამთავრებდი ის მომენტა უცებ და ამასაც შეიძლება პასუხად გაეცეს. დაახლოებით 10 თუ 15 წელს წინ ზუსტად აღარ მახსოვს, ერთმა ახალ დამთავრებულმა აკადემიის ჯგუფმა გააკეთა ესეთი პერფორმანსი, რომელსაც ერქვა სველი წრე. თუ გახსოვთ, დასხდნენ ერთმანეთს. თეთრი პერანკებში, შავშარულებში დასხდნენ და ერთმანეთს აფურთხებდნენ. მოდი, ესე რიგრიგობით. ატყდა ერთი ამბავი. რომ რას გავს ეს, მათ შორის მხატვრებიც. იძახდნენ, რომ ეს რას გავს, ეს რომ მიუღებელია, ეს ის ცანუცნობი რაღაცა. მე მგონია, რომ ერთ-ერთი ყველაზე სწორი პერფორმერსი იყო იმ დროისაც, შეიძლება დღევანდელ დროისაც, იმიტომ რომ ზუსტად ასახავდა ჩვენი საზოგადოების იმას დღომარეობას რა. ერთმანეთის ფურთხების მეც არ ფსარ ვაკეთებთ. გადატანილი მნიშვნელობითაც და გადაუტანილი მნიშვნელობითაც რა. მარტო მაგას ვაკეთებთ, რომ ერთმანეთს ვაფურთხებთ. ამ ბავშვებს დავარქვა ჩემზე ერთი, ალბათ 20 წლით პატარები არიან, ეხა ბავშვები აღარ არიან ერთ წლით. ამ არტისტებმა ეს აი ესე თვალნათლებ დაგვანახეს, რომ აი ამას ვაკეთებთ. დღემდე ლანძღავენ მაგ პერფორმანსს, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ მომიწია ვიღაც, არ ვიცი ვის უსმენდი და გაიხსენა ეს ყველაფერი. სამაგიეროდ შეიძლება თაღიქვა ეს ამ პერფორმანსის არსი ვიღაცა ხელმოწერს დრემ იან ზასენი იყო დირექტორი კობრა მუზეუმისა ამსტერდამში და დიდი გამოფენა იყო 11 წლის წინ თუ 10 წლის წინ ამსტერდამში ქართული გამოფენის და ერთ-ერთი ნამუშევარი წაიღო ეს და გამოფინა. იმიტომ რომ იმას ზუსტად მიხვდა რა უნდა და თამათ. ეხლა ეს ყველა 6-ნი იყვნენ თუ 5-ნი აღარ მახსოვს, ყველა ცნობილი მხატვარია. ანუ ისინი ყველანი არიან ცნობილი არტისტები ეხლა. იმიტომ რომ სწორედ აზროვნებენ. იმიტომ რომ აკეთებენ ნამუშევრებს, რომელიც არის აზრიანი, აქტუალური. აქტუალური და ისინი შეიძლება ჩვენზე კარგად გრძნობენ რა უნდა გააკეთონ და რა უნდა გაჭირვიზე. აი ჩემზე მაგალითად რა, იმიტომ რომ მე უკვე სხვა საქმეს გრძნობ თქვენ აქტუალობას? ეგრე არ ვიცი, მაგრამ ფაქტია რომ დაბერდა შესაძლებელია. კი, ორანცი ბახაშვილი. კი, რა თქმა უნდა, 60 წლის ავარ, 61-ის და მაგრამ ას ნიჭმა ასაკი იცის? ფოტოგრაფია მხედვამ. გოეთეს თუ გავხედავთ არ იცის და მაგრამ ვიღაცას თუ გავხედავთ შეიძლება იცის, ხო? მაგრამ სხვა რამეს ვიძახი. რა მომწონს ხოლმე იცი? მე თუ ხვდები იმ ახალგაზრდა ადამიანის ნამუშევრის ძალას, აუ მიხარია ხოლმე რომ ხვდები, რომ კიდევ ხვდები. და ვიძახი რომ არა ვარ თლათ ისეთი 68-ა არა. ყნოსვა არ დაგიკარგავ. მაგალითად, ხო? ირაკლი ჩარკვიანი. დიახ, ირაკლი ჩარკვიანი, რომლის პორტრეტიც თქვენ გაქვთ გადაღებული და თან გაქვთ გაკეთებული მინაწერი, რომ მინდოდაო გადამეღო და მე მივხვდით, რომ რაღაც ორიგინალური უნდა გაეკეთებინაო და ფეხსაცმელები გაიხადაო და რაღაცა, ხო, აი რაღაცა ქნა. ხო. პერფორმერი ტიპი იყო, რომელმაც აი რაღაც ქნა. ირაკლი ჩარკვიანი აქტუალური იყო 90-იანების მეორე ნახევარში ძალიან. 2000-იანების დასაწყისში კიდე უფრო ძალიან. 2010-იანების დასაწყისში მეტად შინაარსიანად აქტუალური. დიო. ვინ იყო ჩარკვიანი? ხელოვნებისთვის, ფოტოგრაფებისთვის, მუსიკისთვის, ლიტერატურისთვის, ყველაფრით. აი ამ ქვეყანას რა მისცა ჩარკვიანმა თავისი? არამხოლოდ შემოქმედებით. როგორც შინაარსი. ხო, მე შეიძლება იცი რა, ესე ცალკეული მისი ცალკეული ნაწერები რო ნახო, ლექსები რო ნახო, რაღაცები რო ნახო, შეიძლება ისეთი შტაბი შეიძლება ვერ მოახდინოს, თუმცა ის რომანი ხო ნელი ცურვა ქვია, ხო? შვიდი ცურვა.
შვიდი ცულა ხო? რო წავიკითხე, მალევე გარდა ჯერ წიგნი არ იყო გამოსული, რო გარდაიცვალა. წიგნი გამოვიდა ერთ კვირაში მერე თუ რაღაცა. მაგრამ ის წიგნი ხო დაწერილი იყო. რო წავიკითხე, ვიფიქრე რომ ვახ, ამ წიგნის მერე როგორ უნდა ეცოცხლა რა, ანუ მომეჩვენა რომ აი ეს წიგნი იყო რაღაცა ისა ისეთი რაღაცები წერია შიგნით, რომ მერე ადვილი არ ექნებოდა რა, ყოფნა. და მაგრამ თვითონ ძალიან საინტერესო პიროვნება იყო, თვითონ იყო, ну, არ ვიცი, შოუმენი, кай სიტყვა თუ ცუდი მენი, მაგრამ შოუმენი ტიპი იყო, ხო? ეგეთი იყო ფარაჯანოვიც მაგალითად, ხო? აი, ჩემთვის ფარაჯანოვი უფრო შოუმენია და ისა საინტერესო ადამიანია, ვიდრე რეჟისორი. ეხლა წეგანდელ კითხვას უბრუნდები რაღაცნაირად, ხო? და აი მგონია რომ ირაკლი ჩარკვიანიც ესე უფრო ტიპი იყო და აი ამ თავისი ტიპობით იმაშრებოდა, იყოს ამატებდა, ასე ვთქვათ, კიდე უფრო ამატებდა ყველაფერს ის რასაც აკეთებდა იმის გარდა, ვთქვათ, სიმღერა, მუსიკა იქნებოდა ეს თუ ტექსტი იქნებოდა თუ რაღაცა. და ამიტომაც ბევრი სურათი არსებობს ირაკლის. მარტო ჩემი კი არა, საერთოდ ბევრი სურათი, იმიტომ რომ ეს იყო მისი ნაწილი. და ეს ძალიან სწორი მიდგომაა ალბათ, იმიტომ რომ ნებისმიერ დასავლელი აი ეს ვარსკვლავები რო არიან. სალვადორ დალი მაგალითად. სალვადორ დალი საერთოდ ეგ იყო, მეტი არაფერი არ იყო, ის მხატვარიც არ იყო მაგონი წესერი. ხო და თქვენი ფოტოგრაფია როგორია? Ну, ძიმე და რთული და ნაცრისფერი. და მოსაწყენი. რაში არ გენანებათ ფულის გადახდა? ციგნებში. ციგნებში არ მენანება. ა და უაზრო ნივთებში, აი რაც ახლა ციგნი არც მე არ მენანება, კი? ხო. ხო. და ისეთი რა, როგორ გამოიყენე, მე ვატყობ ხოლმე რომ ეგეთ რამებს არ ვყიდულობ. და შემგროვებელი ხარ თუ მე უბრუნდებით? ციგნებს? ხო. არა, სულ უბრუნდები. ციგნებს სულ მჭირდება ორი ტიპის ციგნებს ვკითხულობ, ერთი ლიტერატურას და ერთი არის აი ეს ფოტო ციგნები, თქვა პროფესიული. პროფესიონალური ციგნები, რომელიც უფრო მიყვარს ვიდრე უბრალოდ უფრო მჭირდება. მე მგონი არ ახლებთ ამ ცოდნას, რაც გაქვთ ფოტოგრაფიაში. ყოველთვის, სულ, იმიტომ რომ სხვანაირად არაფერთ არ გამოდის, იმიტომ რომ ძალიან იცვლება, ძალიან ჩქარა იცვლება და ამ თანამედროვე გაჯეტებს დაუმეგობრდით, არ დრონს ალბათ ძიბახა არ იყენებს ახლა, ხო? არა, არც მაქვს. დრონს კი არა, კამერებით ძველი მაქვს შედარებით, ხო და არ ტელეფონით ძველი მაქვს. აი აი ეს ტელეფონი. აა, smartphone-ი რაღაც სწრაფად დაგჭიდეთ გადაღება, მაინც აპარატი. ხო, იმიტომ რომ სულ მაქვს აპარატი თან და დაჟე ხან ფიქრობ ხოლმე ხეთ ჩემი ცოლი მაშინებს რომ უნდა გიყიდო smartphone-ია და ეს ფიქრობ რა smartphone-ი რომ მქონდეს თუ თან კარგი კამერით იქნება, მე შეიძლება კამერის წაღება დამეზაროს და არ მინდა რა, მირჩენია რომ კამერა მქონდეს თან და ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ იმის ხარისხი, იმასთან მოპყრობა, იმის სერიოზულობა ჩემთვის უფრო საინტერესოა ვიდრე ტელეფონი. და ეხა რა ეპოქაა? ეხა გურამ წიბაღაშვილის ეპოქაა თუ მოვიდა მარტივად გასაგები, მარტივად აღსაქმელი ხელოვნების ეპოქა. დღეს აქტუალური ხართ თქვენ ისევ? არ ვიცი, ვერ გეტყვი, მაგრამ ვიცი რომ ადვილად აღსაქმელი კი არ მოვიდა. ადვილად დასან ადვილად მისაღები მოვიდა, მაგრამ ეს ისეთი ეპოქა მოვიდა, რომ ნებისმიერი ნამუშევარი შეიძლება განიხილო ესეც, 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 ესეც. ამიტომ ის მისაღები უნდა იყოს. თუ უნდა რომ პოპულარული გახდეს, უნდა იყოს ნებისმიერი სიახლოვისთვის. და ნებისმიერი სიშორისთვის. ანუ ადამიანი, რომელსაც უნდა ღმა ჩაიხედოს, ის იმასაც უნდა უძლებდეს, ადამიანს, რომელსაც უნდა უბრალო ზედაპირი წაიკითხოს, იმასაც უნდა უძლებდეს. გულამ რატო დავსვი ეს შეკითხვა? აი ამ ციფრულმა ტექნოლოგიებმა, სოციალურმა ქსელებმა, ინსტაგრამმა და ასე შემდეგ, კიდე რაღაც პლატფორმები არსებობს, განსაკუთრებით ფოტო პლატფორმები. მე მგონი რომ ჩემთვისაც კი რადიკალურად ამოაბრუნა ფოტოგრაფია. ანუ ყველას ვისაც აქვს smartphone-ი და კარგი აპარატი, კარგი ლინზებზე შეუძლია რომ იყოს ფოტოგრაფი თუ რაღაც ამბებს დაიჭერს. თქვენ არ იყენებთ აქტიურად ამ არც Facebook-საც იყენებთ, Instagram-საც იყენებთ, მაგრამ აი Instagram-ზე მაგალითად ნახე რომ რაღაც 3 დღის წინ გაქვთ დადებული ფოტო ირაკლი ჩარკვიანის. დიახ. რატო არ ცდილობთ რომ აი ამ თაობამ, ვისაც აქტუალურია Instagram-ი, აი ეს ესთეტიკა ახალი,
თქვენი ახალი ნამუშევრები ნახოს აი ამ ახალი ტექნოლოგიების გამოყენებით? ეგ ძალიან საინტერესოა. ახალი ნამუშევრები ზუსტად არ მინდა რომ ინსტაგრამით ნახოს. ირაკლი ჩარკვიანიც იმიტომ დავდე რომ ეხლა აღმოაჩინა ეგ ფოტო. Да, ზუსტადაც მგონია რომ აი ამ ინსტაგრამებმა და აი ამ მან ვირტუალურმა სივრცემ არა ცოტა შეასუსტა ისა ფოტოგრაფიის სიმძიმე. როგორც კი შენ ახალ ნამუშევარს დადებ, მოგწონს გააკეთებ და დადებ, ხო? ის ეგრევე ხდება საყოველთაო და ეგრევე დაიწყებას ეცემა და ერთი ნამუშევარს რო დადებ, ხო? შეიძლება ვერ მიაღწიო იმას, რაც გინდა. Да, из დაიწყებას ზეწავა. მე მირჩევნია ხოლმე რომ მე თვითონ შევხედო ცოტა ხნის მერე დღეს რო რაღაცა მომეწონა, კიდე მომწონს თუ არა. Да მერე ეს რაღაცნაირად მე ჩემ თავში გადავხარშო, რაღაცა ფორმა მოუძებნო და თქვათან გამოფენა გავაკეთო და ისე ვაჩვენო. ან ფიზიკურად ვაჩვენო და არა ვირტუალურ სივრცეში. Ура, ხო ხვდებით რომ ეგ არის ბრძოლა ქარის წისქვილთან. კი ბატონო, მე ბრძოლა. ბრძოლა. ისე მოდი ასე შევხედოთ რა, ჩემთვის ფოტოგრაფია არის უკვე ცხოვრების ბევრი რამეა, რა ვთქვა, ფული შოვნის საშუალება თუ ცოტა არა არის სიამოვნების მიღების საშუალება, ცხოვრების წესი, ეს არის მთლიანად რაღაცნაირად მაგაში აღმოჩნდი, ხო? ფულის პირველს თუ ავიღებთ ამ ფულის შოვნის საშუალებას, ჯერჯერობით ვახერხებ რომ იმდენი ფული ვიშოვო რო საჭმელი, სასმელი სახში მივიტანო და რა ვიცი, ну, შეიძლება არა ვარ ყოველ შემთხვევაში. თუმცა მეტი არა მაქვს. ხო? მეორე არის რომ სიამოვნების საშუალება და სიამოვნება რატო ისეთი რატო უნდა გავაკეთო, რომ მე კი არ მესიამოვნებს სხვა სიამოვნოს. ხო? მე მიჩენ რომ მე მესიამოვნოს ჯერ. ამიტომ თუ ამას ვახერხებ და ამას ვახერხებ, ეგრე გამოდის როგორც ვაკეთებ, ხო? მე თუ ვიღაცას მოეწონება ეს კიდე ერთ კაც. უკვე კარგია. და ეს ძალიან საინტერესო რაღაცას მივადგეთ აი მოწონებაზე რა. თქვენ რაც თქვით, რომ ყველა სხვანაირად აკეთებს და ისე არის მიღებული. ხო, აღმოჩნდება ხოლმე, რომ აღმოჩნდებიან ადამიანები, რომლებსაც ხვდები, რომ ისინი ამ საქმის ცოდნენი არიან, დაათვალიერებენ შენსას და იმასვე მოძებნიან. რა ჩვენ მიგაჩნია რომ კარგია, თუმცა ეს ფოტო შეიძლება იყოს ნაცრისფერი წეღარო, თქვი, ისეთი შეუხედავი და უინტერესო. და ხვდები რომ სწორად მასაკეთებ, რახან ის ერთი კაცი მივხვდა რომელიც აზრზეა. გურა, ჩემთვის თქვენ ასოცირდებით პირდაპირ მიშვებით ფოტოკამერასთან და ფოტოგრაფიასთან. და მე უკვალურად გვიჯდები თქვენს უამრავ ნამუშევარზე, ისე კი არა რომ 5-ზე, 6-ზე, არა, ძალიან ბევრზე. მარა აი ის რომ მე ბოლო დროს აი პანდემიის გამოც და ამ შემდეგ ვერც გამოფენაზე მივდივარ და თქვენ ისე არ ემეგობრებით აი ამ სოციალურ ქსელს და ასე შემდეგ, მე არ ვიცი რა საქმიანობთ ბოლო დროს. არა ისეც, არ ვიცი, შეკვეთა და ასე შემდეგ. ეგ ვიცი, ხვდებით ხოლმე ერთმანეთს რაღაც ამბებზე. აი იმანდა მაინტერესა რაც ქსიამოვნებთ. ბოლო დროს რას იღებთ ეგეც? იცით როგორ დაემთხვა ბოლოს? ორ თან პატარა შეკვეთასავით იყო, მაგრამ ისე გავაკეთე და ის გავაკეთე და ისე გამაკეთებინეს, რომელიც ის რაც სიამოვნებდა, ის იყო. გარდა ამისა, პანდემია იქნება თუ არ იქნება, ხო? ფოტო აპარატი თან ბედნიერება გვაქვს, ხა პატარა ფოტო აპარატები არსებობს და იგივე ხარისხი აქვს, როგორც ადრე რო დიდ ფოტო აპარატებს ქონდა და სულ თან მოაქვს. ამიტომ აი ეს რაღაცა დღიურივით ფოტოების კეთება, რომ სადაც ხარ, ამას აფიქსირებ, ვისთანაც ხარ, ამასაც აფიქსირებ და ასე შემდეგ, ხო? ეს ავტომატურ რეჟიმში არსებობს ჩემთან და ეს ყველაფერი ესე გროვდება, მე ყრი და მე რაღაც რჩება. და ეს რაც რჩება, შეიძლება დღეს გაკეთებულია, მაგრამ თქვათ მომავალ წელს შევკრა ან გამოვიყვანო ან რაღაცა ყველივით ამოიყვანო ძიდან, რა ვიცი, რაღაცნაირად. და ამიტომ გონია რომ უსაქმოთ არა ვარ. დარწმუნებული ვარ. ანუ რაღაცას ვაკეთებ, შეიძლება ესე ხშირად არ ჩანს, მაგრამ ნუ ფიქრობ რომ ის რო ვაკეთებ ხოლმე ეგ უფრო მეტ კმაყოფილებას თუ სიამოვნებას და დაწყნარებას მიკეთებს, ვიდრე ის რომ მე სადმე ამას ყველაფერს ვაჩვენებ და ვინმე ნახულობს, ისე რომ
ერთადერთი თხოვნა მაქვს დღეს თქვენთან გონების დაძაბვასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ისედაც წყალივით მიდის ინტერვიუ. შეგიძლიათ გაიხსენოთ ხუთი ან სამი ყველაზე მნიშვნელოვანი ფოტო თქვენთვის, რაც გადაგიღიათ. პორტრეტიც, მიტინგიც, არა აქვს მნიშვნელობა. აი, ისე ოთარ ჭირაძის და ბევრჯერ მეთქვია რა. ის იმდენად ესეთი მაგალითია, აი, თან კარგი, კარგად რომ გამოვიდა. რომ ამას გავიმეორებდი, რომ აი ესე დარეკავ და ის არ გეტყვის რა წადირა თავი დამანებე, იმიტომ რომ ნუ ოთარ ჭილაძია რა, ეხა შეუ აქ მაგის ფუფუნება ქონდა, მაგის ფუფუნება. ხო და ნუ აი აი რომ იგიშვებს ესე და თან ხო არ გონიათ რომ შემე ციფრული კამერა გაგდა, სადაც გინდა გადაიღებს სიგნალებს, არა. ფაქტობრივად ვაიძულე რომ ქუჩაში გამოსულიყო. ანუ სახლიდან გარეთ გამოვიყვანე და ისე გადავიღე, ხო და ამიტომ ეს ხო ვაჩვენებთ რომელ პორტრეტზეა მე საუბარი. იცი რა, არ ვიცი ჩვენს მაყურებელს მე. არ ვიცი მაქვს თუ არა დასკანული. ხო, მაგრამ გაგძელებას გეტყვით მაგისი. მე შოთ ეათაშვილს დაჭირდა ეს რომელღაც გაზეთში. ეს ფოტო მივეცი და მე ბატონი ოთარი რო გარდაიცვალა, მე თბილისში არ ვიყავი მაშინ სამწუხაროდ, მაგრამ მე რო ჩამოვედი, აღმოჩნდა რომ ხშირად ეს ფოტოები დაიბეჭდა გაზეთებში, თუ სადაც ტელევიზორში და იმაში ეს ფოტო ფიგურირებდა და სამწუხარო რომ ეს გარდაიცვალა, მაგრამ მე აი ვიფიქრე რომ მაინც ოცხლობს ამ პორტრეტში. რა კარგია რომ ეს ფოტო მაშინ გადავიღე. ბლოგიც მაგ დაწერილი. სადაც წერ რომ ციბახარი იდეაში სამი დეკადის ისტორიკოსი რა, ფოტო ისტორიკოსი მემატიანი. აი ამ სამი დეკადის განმავლობაში, ან შეიძლება 4 ავიღოთ, რავი 80-ზე, ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენები რა გადაგიღიათ? იცი რა არის, აი ესე ცალკე რა მნიშვნელოვანი ერთ წამში რო რაღაცა შეიცვალა. ეგეთი ალბათ არც არაფერი არ გადამიღია. არ მიყვარს ომის გადაღება კი არა, პრინციპულად თვლი რომ არ არის კარგი. თუმცა ომის გადაღება? კი, რა თქმა უნდა. აა, რობერტ კაპას არ სცემთ პატივს ეს. რბირიქით, მაშინ სხვა რამე იყო ომის გადაღება. თუმცა ამაზე ვილაპარაკოთ. და დღეს სხვა რამეა ომის გადაღება. აა და თუმცა ერთი ომის ერთი ნახევარი საათით გადაღება მომიწია, ეს იყო თბილისის ომი. და 90-იანი ამბობს. და მე ვთქვი რომ всё, მე წავედი ახლა და იქაც იმიტომ კი არ წავედი რომ მე თვითონ მინდოდა. ერთი ავსტრიელი ფოტოგრაფი ქალი ჩამოვიდა და დამირეკა, მე ვერც გავიგე რომ კუკიაზე ცხოვრობდი, მაშინ ეს ხო ხვდებით რა პერიოდი იყო. დამირეკა და მითხრა რომ მე ჩამოვედიო, ჩემი ნაცნობი იყო რა ეს ფოტოგრაფი და ომი დაიწყო. ივერიაში ცხოვრობდა მაშინ ივერია რქვა იმ სასტუმროს. ომი დაიწყო და მე ხა ომში იქ მივდივარო და მე ის დავიჭერე რომ მოიცავ, დამიცადე მეთქი და მოვალ და ერთად ვიფიქრე ეს ქალი როგორ გაუშვა ომში, იდიოტური ის ქონდა და რომ მივედი და ნახევარ საათი იქ ვიღებდი ორივე. რა იყო, რა ხდებოდა? ნუ მიიღო რა, სროლა იყო აქედან იქიდან. რო მე ვიყავი, ჩვენ ვიყავით სასტუმრო თბილისის პირველ სართულზე. უკვე დანგრეული იყო? მინები ჩალეწილი იყო მთლიანად და ნახევარსაც მე მივხვდი რომ ეს მე არ მჭირდება ვაფშე. შეგეშინდა? არა, შეშინებით არ შემშინებია. თუმცა შეშარა ვარ ძალიან, მაგრამ კიდე შემეშინდა. მივხვდი რომ ეს არ არის ის რაც მე მინდა რომ რასაც მინდა რომ უყურებდე. ეხლა ამას უთხარი რომ მე უნდა წავიდე მეთქი და შენ გინდა, არა მე უნდა დარჩიოდე, ის დარჩა და 4 დღე იღებდა თუ 5 დღე იღებდა მე და მე წამოვედი. გურამ, აი კედელს უყურებ და მაღლა წიგნებში დავინახე ჩემი უახლოესი მეგობრის ფოტოგრაფის გაგა კაპანაძის მისთვის ერთ-ერთი საინტერესო ფოტოგრაფი, რომელიც გამაცნო, შეიძლება აღარ არის საინტერესო. არაკი, იაპონელი ფოტოგრაფი. რომელიც სპეციალისტდება შიშველის ხეულების გადაღებაზე. აა, რა ქვია შიშველის ხეულები? ცოტა მეტი რამე ქვია. დიახ. ნუდებს რასაც ეძახია. არც ნუდებს. კარგი, ჩემ მიკითხე და მე ვილაპარაკოთ. აა, იოლი გადასაღებია შიშველის ხეული? არა, კაცო, ურთულესი გადასაღებია. ურთულესი გადასაღებია. აქვე ჩავარდა. სად გადის ზღვარი? დიახ. უბრალოდ შიშველის ხეულის აღბეჭდვასა და მაღალ ფოტოგრაფიას შორის. რა არის მაღალი ფოტოგრაფია და რა არის უბრალოდ შიშველის ხეულის დაფიქსირება? ჯერთი დანიშნულება. პირველი ამოცანა არის რომ დანიშნულება რისთვის იღებ, ხო? იმიტომ რომ შიშველის ხეული არის პორნოგრაფიაში, შიშველის ხეული არის ვენერა მილოსელის ქანდაკებაში, შიშველის ხეული არის რომელი კინო ავიღო, მაგალითად თუნდაც ქართული თენგიზ აბულაძის მონანიება
მონენი ბარქია, იქ არის ერთი შველი შეული, როცა ქალი დგება ლოგინიდან, გამოდის და ხედავს რომ ყტარი ამოთხარეს. აი, კი, მონენიებაა. და იცი რა არის? თავარი არის დანიშნულება. რატომ აკეთებ ამას? იმიტომ რომ ამით რაღაცის თქმა გინდა, თუ უბრალოდ ეხლში შველი შეულის ჩვენება გინდა, ორი სხვადასხვა რამეა რა. თუ ამას სწორე ამოცანა აქვს, ის ისევე გელაპარაკება და იგივე ამოცანას ასრულებს, როგორც ხის ფოტო, რომელიც ასევე კარგია, ვთქვათ, კარგი ხის ფოტო, რა თქმა უნდა, ცუდი შეიძლება არ არსებობს. ამ დროს ფოტოგრაფისთვის მიზა, ანუ გონება სხვა მხრივ გამორთულია? აა, იცი რა არის, გამორთული რა არის, გამორთული როგორ იქნება, გონება ვერ იქნება გამორთული, მაგრამ სხვა მხრივ. რა თქმა უნდა, ეხლა რასაც ჩვენ გულისხმობ, არა, ორი სხვადასხვა რამეა. ორი სხვადასხვა რამეა და მაგარ ანეკდოტს გეტყვი მაგაზე რა. მხატვარი ხატავს შიშველ ნატურას და მე დაამთავრეს და დასხდნენ ჩაიცო და ყავას სვავენ და ზარი დაირეკა. და მხატვარი უნდა ვაიმე, ჩემი ცოლი მოვიდა, გაიხადე და დაწექიო. იმიტომ რომ რეალურად ის არის ყავისმა, ყავისმა არის უარესი სხვა რამე ურთიერთობა. ის საფუძველი ვიდრე. ხო, და ის არის სამუშაო რა, როცა ზიხარ და რაღაცას აკეთებ. არაკის შემთხვევაში, არაკი ძალიან საინტერესო ფოტოგრაფია, მაგრამ არაკის შემთხვევაში კიდევ ერთმა რამემ იმუშავა. არაკი არის იმ ქვეყნის ფოტოგრაფი, იაპონელი ფოტოგრაფია და იაპონიაში ცხოვრობს, სადაც აი ეს ის შიშველ შეულებს არიღებს. ის იღებს კაცის და ქალის ურთიერთობას. ფოტოები რომ აღწერო, არის პორნოგრაფიული. ნაწილი ფოტოების არის პორნოგრაფიული, მაგრამ ეს მისთვის პორნოგრაფია არ არის. ეგ ერთი ძალიან უცნაური სერია აქვს, ეგეთი ცოლი მოუკვდა და ერთი ფოტო ისეთი კამერით იღებს, რომ ის აწერია, ციფრები კი არა, რიც თარიღი აწერია და ცოლს მარხავს, თქვათ 20 იანვარს რომელიღაც წელს და ეს აწერია რა იმ კაცში გასვენება. მეორე დღეს გადაღებული აქვს სურათები ვიღაც ქალებთან, აწერია ის იქ ცრიცხვლის მეორე დღეა და ამას უძღვნის ცოლს. თან უცნაური რაღაცა, ჩვენთვის უცნაური რაღაცა, შეიძლება ქრისტიანული სამყაროსთვის უცნაური რაღაცა და შეიძლება ქართველებისთვის კიდე საერთოდ უცნაური რაღაცა, მაგრამ ის ხვანაირად უდგება ამას. და ამიტომ ეს ისეთი ფოტოგრაფია, რომელზეც შენ უნდა მოემზადო, რომ ის მიიღო როგორც ფოტოგრაფია. თუ შენ მზად არ ახარ, სულ სხვა რამეს ხედავ. და თუ გინდა რომ მოემზადო, მისი სხვა ფოტოებიც უნდა ნახო. ერთ-ერთ წიგნში მას უწერია, რომ მისი ფოტოები არის სიყვარულზე, სიცოცხლეზე და სიკვდილზე. თუ ამას ესე შეხედავ, სულ სხვა რამეს ხედავ. ბლიცი. კლაუს. შენ გადაცემ. ძალიან ცოტა. ბიბლიური სცენებიდან რას გადაიღებდით? აა, იმას, იმას რა ქვია? ნოემბრი კიდე დოგომარი ერთის გააკეთა, რა ქვია იმას? წარღვნას. არა, წარღვნას გადავიღებდი. ისტორიული პერსონაჟებიდან ვის პორტრეტს გადაიღებდით? ვარ ვიცი. ვის არ გადაიღებდით? ლეონარდო და ვინჩის გადავიღებდი. ვის არ გადაიღებდით არასდროს პრინციპულად? აი, რას არ გადავიღებდი უფრო ვიცი, რა ვთქვა, ომს არ გადავიღებდი, აღარ, აი პრინციპულად არ გადავიღებდი ომს, რა, უკვე. აი, ვინც ომს აკეთებს, იმას არ გადავიღებდი. ბევრს ანუ ეგ. სტალინს არ გადავიღებდი. ჰიტლერსაც არ გადავიღებდი, ნაპოლეონსაც ზედ მივაყოლებდი, არ გადავიღებდი. ქართველი არ, ქართველი რო არიყოთ, ვინ იქნებოდით? ასე არა ვარ. იაპონელი არ ვიქნებოდი. იცი რა, რაღაც აი წეგანაც გითხარი, რომ დასავლეთისკენ უფრო მიუხედავს, რომ დასავლეთში ბევრჯერ ყოფილვარ და დასავლური ის უფრო კარგად ვიცნობ და უფრო ისა, ეხლაც კი დასავლეთი უფრო მაინტერესებს ვიდრე აღმოსავლეთი. ამ დროს სულ არის ხოლმე აუ აღმოსავლეთი მაგარია და რაღაც. არა, დასავლეთი კულტურა, ცივილიზირებული, მოწესრიგებული, ის უფრო მაინტერესებს და ესე რომ რომელი ქვეყნისა ვიქნებოდი, შეიძლება გერმანელი არ ვიცი. ფეხით სიარული თუ მანქანით? ფეხით, მანქანა რო მანქანა ყავდა თავის დროზე და მალევე მოვიძულე და იმის მერე ხა დაჟე ვერც საერთოდ ვერ ვატარებ. დილაობით ყავა თუ ჩაი? ყავას აუცილებლად, იმიტომ რომ ენერგიას მოძრავს და ხანდახარ ვარ დავლე ხოლმე, მე მოაქ მოვიდივარ და აქვსო. როგორ ემშვიდობებით ხოლმე ადამიანებს?
ჩაულებრ. კარგად ზანდებოდეთ. მარა კარგად ზანდებოდეთ არ იქნება, ხო, ამ შემთხვევაში ახლა. არა, არა, ახლა მინდა რომ ერთ სურათ გადაგიღო ისე არ წახვიდეთ. და ეს არის ისტორიული მომენტი, მეგობრებო. მთელი ჩემი ცხოვრება, ოცნება. გურამ ტიბახაშვილს აქვს ჩემთვის ორი სამი ფოტო გადაღებული, ერთი წინანდალში, ერთი რაღაც გადაღებაზე და ერთი საბასთვის. და ერთი კი ბატონო, საბასთვის. შარშან წინ. წინ, შარშან. რომელიც ვერ მოვიგე, მაგრამ არა უშავს. მგონია რომ ნომინანტებში ყოფნა მეც ვიყავ ერთხელ საბას ნომინანტი. კი, კი, სწორედ იმ წიგნით, რომელზეც ვილაპარაკე. როგორ უნდა მოვიგო, რატო უნდა მოუგო, ჩემზე კარგ წიგნს მაგალითად, მაგრამ ყოფნა უკვე არის ძალიან მაგარია, რას ლაპარაკობ, ხო? მეგონი ისტორიული მომენტი დგება, მეგონა. კაი, ახლა იმას მაგრამ კი არ ვიცი როგორ უნდა მოიქცე. არაფერი, უნდა აი მაქსკამზე როგორ ძი. აკვიჯდე? თუ ესენი არ გამომერთავენ შუქებს, ძალიან გამიხარდება და ერთ შუქს მე დავამატებ და ეგ არის. მაღლა გაქთან ეწევ, ცოტა აი პირდაპირ უყურე აი ესე აქ. ცოტა კიდე დავიდამწე აი ესე. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით, პირიქით. ესე იგი, არაფერს აი ხა მომდევნო რამდენიმე დღის განმავლობაში არაფერს ისე არ დაველოდები, როგორც ამ იცოდე რომ შეიძლება არაფერი არ გამოვიდეს. ესეთი რამეა რომ ეს არის ხო მესმის ეს არის სურო შავი ფონი იყოს მაინც გამოვიყენებ კარგი ნახო არა ეგ თათეგრეც არის ეგრე არ იქნება ხო ძალიან დიდი მადლობა ესე იგი აქედან მიდივარ მეორე რაღაც მე დიდი უფრო მეტი ცოდნით ვიდრე მოვედი გახარებული კმაყოფილი ხო ცოტა მეშინოდა ისეთი კითხები არ დამისვას რომ ევროპა სხვა რაღაც არა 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 ეგ როგორ მოხდებოდა კარგი გამო. მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა. წარმატებები და გულშემატკივრობა. კარგად იყავით. კარგად, კარგად.